ცივი იარაღის ტარებისთვის ბრალდებული შოთა ქემოკლიძის წინა სასამართლო პროცესი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში გაიმართა. მოსამართლე ნათია ბარბაკაძემ ადვოკატების შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ეჭვმიტანეს გირაო 4000 ლარის ოდენობით შეუფარდა. სასამართლო პროცესი 21 დეკემბერს ჩაინიშნა. ეჭვმიტანილმა გუშინ წინასწარი დაკავების იზოლატორში პროტესტის ნიშნად სხეულზე თვით დაზიანება მიიყენა, ასევე ორი დღეა შიმშილობს. სახელმწიფო ბრალდება მას 228 მუხლით ედავება, რაც სამ წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ბავში არის უმძიმეს მდგომარეობაში, ჯერ სისხლის კათეთრების ნიშნები აქვს და არის სამკურნალო ბავში და მე მადლობელი ვარ მოსამართლის. თვითონ დაიჩეხა ხელები. მე ჩემი შვილი მინდა ამ ეტაპზე რომ გავიყვანო დღეს აქედან და თანხა შემოვიტან. რასაც ჩვენ ვითხოვდით დაცვის ხარე რომ შოთა ქემოკლიძის მიმართ არ ყოფილიყო აღკვეთხონისება გამოყენებული, რაც მოისმინეთ კიდევაც, წარუდგინეთ მოსამართლეს. თუმცა მოსამართლე დღევანდელ პროცესზე მინდა განგიმარტოთ, რომ არ იხილავს პირის ბრალეულობის საკითხს, შესაბამისად მოკლებულია შესაძლებლობა სიღრმისეულად გამოიკვლიოს ესა თუ ის მტკიცებულება და იმ სტანდარტის, რა სტანდარტითაც მოსამართლეს უნდა განეხილა დღევანდელი პროკურორის შუამდგომლობა, იმაჩნია, რომ აბსოლუტურად დასაბუთებული გადაწყვეტილება მიიღო, კანონიერი გადაწყვეტილება მიიღო, ეს იყო ოპტიმალური გამოსავალი დღევანდელ პროცესზე შოთა ქემოკლიძისათვის. გირაოს შეფარდება. სასამართლომ არ გაიზიარა პროკურორის შუამდგომლობა და მიიჩნია, რომ არ იყო დასაბუთებული პატიმრობის გამოყენების ნაწილში. გაიზიარა ჩვენი შუამდგომლობა ნაწილობრივ, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვდით აღკვეთის გონიზების გარეშე დატოვებას და ალტერნატივის სახით გირაოს გამოყენებას. თუმცა მიიჩნია, რომ ამ შემთხვევაში ყველა სამართლიანი გადაწყვეტილება იქნებოდა გირაოს გამოყენება სასამართლოს მხრიდან.